Koris municipaluri inspekcia ormagi standardit kompaniya romelits Stalinis gamzirze kvas mshrali tsesit amushavebda 1000 larit daajarimes, tuntsa gamozakhebaze saertod armisulan ჭავჭავაძისა da tseretlis kuchis kvetaze, sadats kritikulad mdzimevit areba ak tadzris mopirketebas kerdzo kompaniya igive kanonis darghovit akhortsielebs. Fakts Ilia Razmadzis uitsqebashi jgupis arqolit khsnian, rogorts municipaluri inspektsiashi ganmartaven ekipajebi romlebits aghnishnul kanon darghovaze რეაგირებენ გამოძახებაზე იმყოფებიან. Როგორც ტაძარში დასაქმებულები ამბობენ, აღნიშნულ ფაქტზე სახელმწიფო უწყებამ ისინი არაერთხელ გააფრთხილა, თუმცა კანონით გათვალისწინებული ღონისძიებები არავის გაუტარებია. Მოქალაქეების მიერ გაკეთებულ შეტყობინებაზე რეაგირებასთან დაკავშირებით ტევე მონიტორინგის ჟურნალისტებმა აღნიშნულ სამსახურს ოფიციალური წერილით უკვე მიმართეს. ცნობისთვის, მშრალი ჭრა არის კანონდარღვევა და ის სილიკოს სიწოს, რომელიც ადამიანს კლავს. დაშმოწუხებელია და რა ვიცი, სხვა რა გზა ანუ რა გავაკეთებ. ვერაფერს ვერ გავაკეთებ, ეკლესიას აშენებენ და ვირას ეტყვის. ვერაფერს. და სხვა გზა არ გვაქვს. ჩვენ მოგწონ. არა ვიცი, მოსწონს, მაგრამ რა, წესრიგს ვთქავთ, ჩვენი შემოწმების ეს საზიანოა და მაგით. წასულები არიან გამოძახებაზე, მათ შორის ილია და სადაც ნახევარი უნდები ამ ხანდახან, იმიტომ რომ როცა სოფელშია გამოძახება და უგეხსენებათ რეგიონული მასშტაბით ვშავთ, რაიონის მასშტაბით პროფესორეთ. ანონ დარღვევა არის მიმდინარე ამბავი. ეკლესიებზე დირექტორს მიმართეთ წარმოთქვით. ანუ თქვენ ხა შეგიძლიათ მიმდინარე ამბავი დააფიქსიროთ, რომ მიხვდეთ საათნახევრის შემდეგ. ანუ რამდენი დაახდება ოპერატიული მუშაობა ამ საათნახევრის მერე დავაფიქსირებ, ვერც ახლა დავაფიქსირებ, იმიტომ რომ მე არ ვარ ამ საკითხებში ჩართული პირი და ამ სამსახურში მე სხვა ფუნქცია მომარია.